მე ახლა ისანში გონივართ, მაგრამ მე ვარ ვარკეთილში და უნდა გაჩვენოთ ულამაზესი ბინა ერთსაძინებლიანი სტუდიოს ტიპის. ბინა არის მეტროდან 5 წუთის სავალზე, მეათე სართულზე და 64 კვადრატული მეტრი. მოდით ვნახოთ მისაღები. აქ არის L ტიპის უმაღლესი ხარისხის ავეჯი, ძალიან გემოვნებით შერჩეული დამეთანხმებით. ეს დივანი, რომელიც შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არის ძალიან კომფორტული, არის ბელუქსის, ხოლო რაც შეეხება გათბობა გაგრილების სისტემას, გვაქვს კონდიციონერი და გვაქვს ცენტრალური გათბობა. აქეთ კი არის გასასვლელი აივანზე, რომელიც არის 5 კვადრატული მეტრი. რაც შეეხება ტექნიკას, ბინაში არის Samsung-ის ბრენდი, ასევე უმაღლესი ხარისხის, როგორც იცით. გადავინაცვლოთ სამზარეულო სივრცესკენ. აქ გვაქვს ყველა საჭირო ტექნიკა, რაც კი შეიძლება დაგჭირდეთ, გაზქურა, მიკროტალღური, მაცივარი და არის ძალიან ლამაზი და მაღალი ხარისხის მასალებით დამზადებული. მოდით ახლა ვნახოთ საძინებელი, რომელიც არის ასევე საკმაოდ მოზრდილი, ბინის კვადრატულობა ამის საშუალებას იძლევა. საძინებელი არის ძალიან ნათელი, მყუდრო, ეს უმაღლესი ხარისხის ავეჯი აქ დარჩება და როგორც ხედავთ, არის ძალიან მინიმალისტურ და მშვიდ ფერებში გადაწყვეტილი. საძინებლიდან როცა გავდივართ, აქვე გვაქვს შესასვლელი სველ წერტილში, რომელიც ასევე არის ძალიან მაღალი ხარისხის მასალებით გაკეთებული, ძალიან გემოვნებიანი და ლამაზი. თუ მოგეწონათ ეს ბინა და ვიცი რომ მოგეწონათ, დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.